მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის დასტა. Და განვიხილავთ მიმდინარე კვირაში რა გზები გაიხსნება თქვენთვის. Აი რა ჩაკეტილობა არის, რა ხდება, რა პრობლემებია, რა გეღობებათ და ასე შემდეგ ვნახოთ. Pirati საკითხები. Ნახოთ როგორ ჩანს, აბა პირადი საკითხები. Მართალია მიმდინარეობს საჯარო გაშლა და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ძალიან ბევრნი ხართ და საჯაროა ეს გაშლა თქვენთვის ყველასთვის. Ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა. Მაგრამ ხდება ისეც, რომ ჩემს მსმენელებზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ამიტომ ეს ძალიან საინტერესოა. Საიტაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც. Ვისი ყურადღებაც მეტ ინტენსივობით წამოვა ახლა, აი აქეთკენ, უფრო დიდი ალბათობით ტარო დაიჭერს აი ინფორმაციას. Ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Pirati საკითხები და როგორ გზნოთ თავს თქვენ პირად საკითხებში, აი ეხლა ამ ეტაპზე მიმდინარე კვირაში რა ხდება, ან რა უნდა მოხდეს. Პირველ რიგში ამოვიდა აქ პირად საკითხებში, აი ეს პიროვნება, მე არ ვიცი ეხლა როგორ გავაკეთო აქ. Ორივე სქესზე ერთდროულად ვისაუბრო, ქალზე და მამაკაცზე. Ამოვიდა აქ მამაკაცი შეძლებული, ფინანსურად ძლიერი, მაგრამ მის გვერდით ნახეთ რა ხდება, მის გვერდით ავადმყოფი ქალი, ან და შეიძლება ეს მეორე მნიშვნელობითაც განვიხილოთ, ქალი, რომელიც უშლის ხელს ამ მამაკაც, საერთოდ შეიძლება ითქვას სუნთქვაშიც კი უშლის ხელს, ეღობება, გესმით, ეღობება, რომ არ იყოს ბედნიერი აი ეს მამაკაცი. აი ეს მამაკაცებო, ეხლა ვისაც გენიშნებათ ეს სიტუაცია, შეიძლება ეს მამაკაცი თქვენ ხართ, შეიძლება. Ან და ქალბატონებო, შეიძლება თქვენი თავი ამოიცნოთ აი ამ ქალის მდგომარეობაში, თქვენ რომელიც ნერვიულობთ აი ამ კაცზე, რომ არ წავიდეს თქვენგან, ესეც შეიძლება. Თუ ქალისთვის ვისაუბრებ, მაშინ ასე გავშიფრავდი აი ამ ორი ინფორმაციას, და თუ მამაკაცისთვის, მაშინ მამაკაცებო თქვენ ეს ხართ და ქალი გიშლით ხელს თავისუფლად სუნთქვაში. მამაკაცებისთვის ისევ ვაგრძელებ, მამაკაცებო ვაგრძელებ პირადი საკითხები თქვენთვის. ნახოთ რა გაქვთ გულში, რა გინდათ, რა გსურთ ამ ურთიერთობაში, რა გინდათ და რა გსურთ. თქვენს გულში არის აი ეს პიროვნება, ნახეთ. Თქვენს გულში არის ეს პიროვნება და გინდათ, რომ მასთან ერთად იყოთ. Da, scoate șoris, abob n-a hot ertim in dașe vechi, doi spirone bat, kvensmi martrocorare, da rasurs. Am pirone bat, didi survilia, kventan opnis, kventan ertat opnis, didi survilia, ori adamienis, uptir tobačans, ori adamienis emoție, vei erti ori, ori adamieni. Kvenda is, magram es, o rogori brzvis, es pirone ban, nu. Ai არ ვიცი, მზად არის ყველანაირი მაგია ჩაატაროს, ოღონდაც თქვენ არ იყოთ ბედნიერი აი ამ ქალბატონთან ერთად. Რა შეეხება ქალებისთვის, ეხლა ამას როგორ გავშიფრავდი? ქალბატონებისთვის, ქალბატონებო, თქვენ ხართ აი ეს ქალი, რომელსაც ხელთ უპყრია ძალიან ბევრნაირი ბერკეტი, რომ იყოს ბედნიერი. Თქვენ გაქვთ შანსები, რომ რაღაც პერსპექტივას მიაღწიოთ აი ამ ურთიერთობაში, ვსაუბრო პირად ურთიერთობას, ნახეთ. Აი თქვენ გაქვთ საშუალება, პერსპექტივა, რომ მიაღწიოთ რაღაცა კარგ ბედნიერებას, ასე ვთქვათ, რაც თქვენ გინდათ. Ეხლა ვნახოთ გაგრძელება. მამაკაცებისთვის გაგრძელება, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, რას მიაღწიოთ. ექვსიანის თასები ამოვიდა და ფორტუნაც ამოვიდა.
ფორტუნაც ამოვიდა, ორიანის კვერთხებიც ამოვიდა მამაკაცებო თქვენთვის. Ესე იგი, აქ ესეთი სიტუაცია. ექვსიანის თასები, ზოგჯერ გაქვთ ძალიან დიდი გულისყვეტა და უიმედობა, რომ მორჩა, ბედნიერების უფლება თქვენ არ გაქვთ, იმიტომ რომ აი ის მოცემულობა, რა მოცემულობაში თქვენ ახლა იმყოფებით, აი ეს თქვენ არ გაძლევთ საშუალებას, რომ თავისუფლად ამოისუნთქოთ, რომ ბედნიერება იგემოთ, რომ იმ ბედნიერებაში იყოთ, რა ბედნიერებაც გინდათ სული და გულით. Ზოგჯერ არის ესეთი მომენტები, რომ იმედი გადაგეწურებათ ხოლმე. Მაგრამ ფორტუნა თქვენთვის მუშაობს, თქვენ წარმოიდგინეთ ფორტუნა, აი ფორტუნა, ბედის ბორბალი. ბედის ბორბალი და აი აქ ჩანს კიდევ ესეთი სიტუაცია, ორიანის კვერთხები. Ეს როგორი სიტუაცია იცით, როცა ადამიანს ხელს უშლის წარსული. Როცა ადამიანს ხელს უშლის აი სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც იმყოფება. Უბრალოდ რომ გადადგას ნაბიჯები, ხელს უშლის. Ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო, რომ ამ პიროვნებამ ასე ვთქვათ, უარი თქვას იმ მიღწეულზე, რის ვისაც მიუღწევია ცხოვრებაში და დაიწყოს რაღაცა ახალი რაღაცა, ახალი ძვრები, ახალი პერიოდი თავის ცხოვრებაში. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მამაკაცებს უჭირთ რაღაცა ახლის დაწყება. Და ასაკიც თავისაშვება, ეხლა თუ მამაკაცი არის დაუშვათ 50-ს გადაცილებული, ნუ აი ეხლა 60-მდე რა. Машин უჭირთ ასეთ მამაკაცებს რაღაც ახალის დაწყება ცხოვრებაში, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრი რამე აქვს უკვე მიღწეული ცხოვრებაში, გესმით, დიდი ენერგია აქვს ჩადებული წარსულში. Შეიძლება ეს იყოს ყოფილი ცოლი, ყოფილი ოჯახი, ნუ შვილები. Ძალიან დიდი ენერგია აქვს ჩადებული და ენანებათ უბრალოდ ეს ენერგია მთელი ცხოვრება, მთელი წლები. საუბრობ მამაკაცებზე და პირად ურთიერთობაზე. Шанси არის კი ბატონო, როგორ არა, რომ ახალი დაიწყოთ, ახალი საქმე, ახალი ყველაფერი, მაგრამ რწმენა გენანებად აი ეს დახარჯული დრო, ის დახარჯული წლები და სხვათაშორის ისიც გეშინიათ, რომ ვაი თუ აი ამ ახალი რაღაცა ნაბიჯებით, ამ ახალი რაღაც ცვლილებებით სულ არ გააფუჭოთ ყველაფერი, თქვენი წარსულით და თქვენი მომავალიც. რაღაც აი ესეთი შიშები გაქვთ. Და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ლოგიკურად მიშელობთ და ძალიან სწორად აფასებთ თქვენს ცხოვრებას. მიიღეთ ეს მოცემულობა, როგორც გართობა შეიძლება. Რატომ უნდა გაასერიოზულოთ, მაინც და მაინც ვერ გავიგე? Ну გაასერიოზულებთ. მიიღეთ როგორც აი დღევანდელი დღის, აი როგორც ტორტს რომ შემოგთავაზებთ მეზობელი, ან რა ვიცი, ოჯახის წევრი, ტორტის ნაჭერს, ძალიან გემრიელ ნაჭერს რომ შემოგთავაზებთ. მიირთვით რა. ისე ამოვნეთ, მოინელეთ, მიიღეთ ეს ბედნიერება, აუცილებლად უნდა გააასერიოზულოთ. წარსულის აი ეს თქვენი გაცემული ენერგიებიც გექნებათ მშვიდობიანად და წარსულის მოგონებებიც და იმ ადამიანებსაც ააფორიაქებ და არ ნერვიულებთ, ვისანაც ჰქონდათ ურთიერთობა და ამ მომავალსაც რო იტყვიან, დააგემოვნებთ. რატომაც არა. ეს არის უბრალოდ დიპლომატიური მიდგომა ცხოვრებასთან. ეს რაც შეეხება მამაკაცებს. Რაც შეეხება ქალბატონებს, ახლა როგორ გავშიფრავდი ამას? ქალბატონებო. ქალბატონებო, თქვენზედაც, ნუ პრინციპში იგივეს ვიტყოდი, იმიტომ რომ აქ ჩანს ორიანის კვერთხები, ადამიანი ჩანს, რომელსაც უბრალოდ წარსული არ უშვებს. წარსულის რო იტყვენ, აი ეს რაღაცა რაც გაქვთ უკვე მიღწეული წარსულში, ხო, ის არ გიშვებთ თქვენ. არ გიშვებთ, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯები. Შეიძლება ილუზიაში კი ბატონო, ილუზიებში. Იმედი გაქვთ, ყველაფრის გაქვთ, აი ესე იმედი, მიზნები, გეგმები, მომავლის, მაგრამ ამას ხო უნდა განხორციელება. აი ეს განხორციელება აი ზამეც არ შეგიძლიათ, იცით? ამისი პოტენციალი თქვენ არ გაგაჩნიათ. სურვილი ერთია, მაგრამ პოტენციალი და შესაძლებლობა ხო უნდა იყოს. ხელს ხო უნდა გიწყობდეთ ის პირობები, რა პირობებშიც იმყოფებით, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. აი ეს ხელს არ გიწყობთ. გეგმები შეიძლება მრავალნაირი გქონდეს, მაგრამ არ იყოს, ნუ რეალურად ასრულებადი არ იყოს. ამიტომ არ დაგწყდეთ გული. მიიღეთ ის მოცემულობა, რასაც თქვენ სამყაროს თავაზობთ.
სამყარო გთავაზობთ ლიმონს, გააკეთეთ ლიმონათი, ნუ დაძაბავთ სიტუაციას. Ნუ დაიძაბავთ თავს, რასაც გთავაზობთ სამყარო, იმითი უნდა ვიყოთ. Შეიძლება ახლა ვიღაცა არ დამეთანხმოს და მითხრას რომ და თქვას რომ ახალ სწორი, იმიტომ რომ ადამიანს აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები, დიდი პოტენციალი და მას ყველაფერი შეუძლია. Რა თქმა უნდა, იდეაში ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ ძალიან აბსურდულიც არ უნდა იყოს ის რაღაცა ჩვენი ჩანაფიქრი, ხო? აბსურდული. Არ უნდა იყოს აბსურდი. წინავდე შემთხვევაში ეს დაემსგავსება ილუზიას, რაღაცა ილუზორობას დაემსგავსება. Ამიტომ ნუ იქნებით, მოდით ილუზიებში და ფანტაზიებში ნუ იქნებით. რეალურად რაც შეგიძლია, რაც არის თქვენთვის მისაღები, ის უნდა მიიღოთ. Მოდით მოკლედ ერთი შევეხოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესსაც, მიმდინარე კვირაში როგორ ხედავთ და ასე დავასრულოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. კარიერა, ფინანსები და ბიზნესი ნახოთ. მიმდინარე კვირას. გადასარევი, ამაზე მეტი რა გითხრათ? Კარიერა, ფინანსები, ბიზნესი ნახეთ. Ზე, ეს არის ყველაზე წარმატებული არკანი. ყველაზე წარმატებული, ყველაზე ბედნიერი არკანი. Თქვენ გაქვთ შანსი, თქვენ გაქვთ საშუალება და სხვადასხვა ამ ბედნიერებაში თქვენ კაი ხანს იქნებით, იმიტომ რომ სტაბილურად ხართ აი ამ ბედნიერებაში, ამ მიღწეულში. რაც მიგიღწევიათ. თქვენთან ერთად კიდევ ვიღაცაც არის, ან ვიღაცები, რომლებიც ზეიმობენ. Აი ესეთი სიტუაცია. მიმდინარე კვირას რაღაცა იწყება. Კარგი. Რაღაცა იწყებს, იდებს საფუძველს, აი მიმდინარე კვირაში. Შეიძლება ეს იყოს კრეატიული იდეა გაგიჩნდეთ, რომელსაც ძალიან კარგი გაგრძელება ექნება. Ან ხელფასის მომატება, ან ახალი სამსახური. Მოკლედ, კარგი რაღაცა, კარგი ვარიანტები გამოჩნდება მიმდინარე კვირაში. Აი ესეთი პასუხია თქვენთვის. შემოძვირფასებო ტაროს არხის. გამომწერებო ტაროს არხის, სტუმრებო. Და ტაროს არხის მეგობრებო, ასე ვთქვათ, მსმენელებო. დიდი მადლობა თქვენ ყველაფრისთვის, რომ მომყვებით დღემდე, რომ ხართ ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, განსაკუთრებით როცა კარგი ინფორმაცია მოდის. იმიტომ რომ ამ კარგი ინფორმაციის სანაცვლოდ აუცილებელია ტაროსთვის, რომ გამოვავლინოთ ჩვენი რაღაცა მადლობები, ზოგი მადლობას გამოავლენ, ზოგი ფინანსურად, ზოგი ისე, ზოგი ასე. მოკლედ, ყველაფრისთვის სამყარო თხოულობს რაღაცას, სამაგიეროს. ამ შემთხვევაში თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ აი ეს ონლაინ რეჟიმში მხოლოდ დალაიქოთ. ეს ხო საჯარო გაშლა თქვენთვის. ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. ეს ვიდეო ყოველთვის აქტუალური იქნება, როცა მნახველი ნახავს მას. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.